ჯორჯინო უსკატეგუი ულოცავს ილია თოფურიას ემოციური სიტყვები ჩემპიონისთვის დღეს, როცა ილია თოფურია მთელი მსოფლიოს თვალწინ დაამტკიცა, რომ ნამდვილი ჩემპიონია, მისი გვერდით იდგა ის, ვინც ყველაზე კარგად იცის მისი გზა, მისი მეუღლე, ჯორჯინა. ჯორჯინამ სოციალურ ქსელში დაწერა: დღეს ჩემს საუკეთესო მეგობარს, ცხოვრების თანამგზავრს და ჩემი ცხოვრების სიყვარულს აქვს შესაძლებლობა იბრძოლოს თავისი ოცნებისთვის. ძალიან ვამაყობ შენით და შენი თითოეული მიღწევით. შენი სურვილი იყო ყოველდღე უკეთესი და თავმდაბალი, რომ ჩამოყალიბდე უკეთეს ადამიანად და პროფესიონალად, ჩემს გულს ავსებს დიდი აღტაცებით, პატივისცემით და სიყვარულით. ღვთის წყალობა და კურთხევა გვაქვს. ჩემს თვალში შენ ყოველდღე ჩემპიონი ხარ, მებრძოლი შენი ოცნებებისთვის. მიყვარხარ, დღეს, ხვალ და სამუდამოდ. ეს სიტყვები მილიონზე მეტმა ადამიანმა ნახა და ათასობით გულითადი კომენტარი დატოვა. საქართველო იამაყა არა მხოლოდ მებრძოლით, არამედ იმ სიყვარულით, რაც ამ გამარჯვების უკან დგას.